დილომშვიდობის ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო. თქვენ უყურებთ გადაცემას აღმოაჩინე საქართველო, მე კი მისი წამყვანი ნინო კეკელიძე გახლავართ. მედია კავშირი ობიექტივის ტელევიზიისა და რადიოს პირდაპირ ეთერში თქვენ დღეს უყურებთ გადაცემას, რომელიც შეეხება უცხოელის თვალით დანახულ საქართველოს. და სტუმრად გვყავს ოღელიონ ჟიღო, ფრანგი, რომელიც საქართველოში მოღვაწეობს უკვე 11 წელია, ჰასან ბაირაქტარი, რომელიც 10 წელია, 23 წელია საქართველოში მოღვაწეობს და იგი გაზრდილია თურქეთში, ქალაქ ართვინში, ქართულ ტრადიციებზე. მოგვიანებით ვისაუბრებთ უფრო სიღრმისეულად და გადაცემის მსვლელობისას ასევე ჩაგვერთვება სპეციალური რეპორტაჟით ზოე პერე, ასევე ფრანგი, რომელიც საქართველოში უკვე 10 წელია მოღვაწეობს. ჩემთვის საამაყოა ის ფაქტი, რომ მე დღეს ქართულად მომიწევს მათთან საუბარი და არ დაგვრჩირდება არც ერთი ენის გამოყენება იმისთვის, რომ დავამყაროთ კომუნიკაცია. გადაცემის დაწყებამდე მინდა ასევე დავაანონსო სტანდარტულად ჩვენი პროექტი აღმოაჩინე საქართველოს შენს სოფელში. პროექტი ყოველ გადაცემაზე ანონსდება და მაყურებელს უკვე აქვს ინფორმაცია. მე სიღრმისეულ დეტალებს უკვე აღარ გავაჟღერებ, ვიტყვი ერთადერთს, რომ უკვე აპრილის თვიდან დაიწყო ექსპედიციები სხვადასხვა სოფლებში და რეგიონებში და 17 აპრილს ჩვენ პირველად ვეწვევით ხადის რეგიონს. ბევრი ვიფიქრეთ თუ როგორ ჩაგვერთო მაყურებელი და სხვა დაინტერესებული პირი აღნიშნულ ექსპედიციაში და გადავწყვიტეთ, რომ ყველას მივცეთ შესაძლებლობა, რომ ჩვენთან ერთად მიიღოს მონაწილეობა ექსპედიციაში. ამისთვის უნდა დაგვიკავშირდეთ, ვინც სურვილს გამოთქვამთ 571177555 და შეძლებს დაგვარად ყველას მოგცემთ საშუალებას, რომ ექსპედიციას შემოუერთდეთ პროექტი აღმოაჩინე საქართველოს შენს სოფელში აღნიშნულ ფარგლებში. ასევე მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ დღეს ჩემს ჩაცმულობაზე ზრუნავს ქართული სამოსელი პირველი და სწორედ ის გმოძღვრავს, რომ შეიმოსე ღირსებით. სწორედ აი ამ წინადადებით მინდა რომ თქვენც მოგიწოდოთ, რომ ღირსებით უნდა შეიმოსოს ყველა ქართველი ერი და წარადგინოს ქართული ტრადიციული სამოსი. დიდი მადლობა სამოსელს იმისთვის, რომ ქმნის ესეთ არაჩვეულებრივ სამოს და ამკვიდრებს ტრადიციას, რომ ყოველდღიურ მოხმარების წესად უკვე ქართველებმა სწორედ ღირსებით შევიმოსოთ. მინდა მივესალმო ჩვენს პირველ სტუმარს, ოღელიონ ჟიღო. მოგესალმები ოღელიონ, წარუდექი მაყურებელს. გამარჯობათ. ოღელიონი არის ფრანგი, ჩვენს მაყურებელს მინდა მივაწოდო ინფორმაცია, რომელიც ქართულად საუბრობს თავისუფლად და მოგვიყვება ეხლა როგორ ჩამოვიდა საქართველოში, როდის ჩამოვიდა და რატომ დაინტერესდა ჩვენი ქვეყნით. ჩამოვედი 2004-ში პირველად 3 თვით და მუშაობდი ფოტოგრაფად და პარალელურად მივეხმარი რა ეს სკოლაში მუშაობდი ესეც მასწავლებლად და ძალიან მომეწონა ეს ქვეყანა და გადაწყვიტე რომ აუცილებლად უნდა კიდევ უნდა ჩამოვიდე და ნელა უკვე შო აქ დარჩები რა. დარჩი ნელა. ოღელიონ მაყურებელს დაინტერესებს პირველად როდის გაიგე საქართველოს შესახებ. მაშინ როდესაც საფრანგეთში ცხოვრობდი და გითხრეს რომ შენ უნდა წახვიდე საქართველოში და სკოლის მოსწავლეებთან თქვათ ასწავლო რაღაც გარკვეული კურსი ფრანგული ენა. რა იყო შენი პირველი რეაქცია? იცოდი თუ არა ჩვენი ქვეყნის შესახებ? იცი რა თავიდან ეხლა სანამ ეხლა საქართველოში წავედი, ნანში ცხოვრობდი და ნანტი და თბილისი კავშირი აქვს რა, როგორ არის? დამეგობრებული ქალაქები არის. და ის ქართველებთან ერთად დავილაპარაკე ნანში საფრანგეთში რა, საქართველოზე არ ვიცოდი საქართველოს სად იყო და რა. და მეთქი ხო საინტერესოა და ალბათ ფოტო რეპორტაჟი უნდა გავაკეთოთ აუცილებლად და რო ვიყავი მე საქართველოში და 3 თვის მერე უკვე ვიცოდი რომ ეს ქვეყანა არ ვიცი ამ ქვეყანაში მინდოდა რაღაცა ვიცხოვრო რა. რომ დამკვიდრებულიყავი. საინტერესოა ის ფაქტი, რომ გადაწყვიტე ფოტოში აგებეჭდა ყველა საქართველოს რეგიონი. და როგორც შემთხვევით ცნობილია, ეს პირველი წელი შენ შემოიარე ყველა კუთხე, ყველა სოფელი და დააფიქსირე შენი ფოტოაპარატით აბსოლუტურად ყველა ის საინტერესო დეტალი, რაც ქართველებს გვაქვს. რა იყო რამაც მოგხიბლა და რა თავისებურებები აღმოაჩინე აი ამ სხვადასხვა რეგიონში?
და ვერ გავიგე რა რა მოგეწონა სხვა რაიონებში ჩვენს რეგიონებში არ ვიცი ახლა თავიდან ისიც რა უფრო ეს უცხოელის თვალით ვუყურებდი ყველაფერი 10 წლის წინ რა და უკვე სხვანა უფრო ჩემთვის იყო როგორც ფოლკლორი რა ახლა უკვე აღარ არის ეგეთი გრძნობა იმიტომ რომ უკვე დიდი ხანი არ ვცხოვრობ და თავიდან არ ვიცი სახეებზე მაინტერესებდი ის როგორ ცხოვრობენ და რა განსხვავება იყო აქ საქართველოს და საფრანგეთში და ხო ეგრეა და ოღელიონ მე მინდა გკითხო ახლა ის მნიშვნელოვანი შეკითხვა როგორ ისწავლე ქართული არ გაგიჭირდა ქართული ენის სწავლა ისე ძნელია ძალიან დავით ცოტა ის დავდიოდი რა ის კურსებზე მაგრამ ცოტა ხანი და მე უფრო ეს ეგრე ვისწავლე რა ოჯახში ქუჩაში მეგობრებთან ერთად ეგრე რა ვისწავლე და ისე ვსწავლობ ყოველ დღე რაღაცას ახალი სიტყვას ვსწავლობ ძალიან საინტერესოა ოღელიონ რა სირთულეებს წააწყდი საქართველოში გადმოსახლების პროცესში ამ სიტყვას ვიხმარ იქიდან გამომდინარე რომ შენ უკვე დამკვიდრებული ხარ საქართველოში ყავს უკვე ქართული ოჯახი ბავშვები რომლებსაც ზრდი ქართულ-ფრანგულ ტრადიციებზე და მაინტერესებს პროცესი რა სირთულეები გქონდა ვთქვათ აქ ჩამოსულს ჯერ ყველაზე რთული არის ენა ესე იგი კომუნიკაცია იმიტომ რომ როცა კომუნიკაცია ძნელია უკვე ყველაფერი მე ძნელია მე არ ვიცი ახლა ცხოვრების როგორ უნდა ვთქვა ხო ცხოვრების წესები ან სხვანაირად ცხოვრობენ ან ფიქრობენ აქ საქართველოში ძალიან დიდი სხვაობა არ არის მაგრამ მაინც არის და ეს არის რა სირთულე ხო სხვა ვერ არ ვიცი ნელ-ნელა უკვე ადაპტაციაც განიცადე. ოღელიონ რა საქმიანობ დღეს საქართველოში? ეხლა ადრე მქონდა მაღაზიების ქსელი თანსასწრის და ეხლა დავამთავრე და ეს ეხლა ბარის გახსნაზე მუშაობ, სოციალური მუსიკის ბარი. მინდა რომ გავაკეთო რა. ისე ფრანგთან ერთად პარტნიორობა გვაქვს და. ანუ ბიზნესშიც ხარ აქტიურად ჩართული და ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაზეც ზრუნავ ამ თვალსაზრისით. იმიტომ რომ არის ბევრი არის გასაკეთებელია და როცა იდეები გაქვს შეიძლება გაკეთდეს საკრანდი. საინტერესოა. ძალიან კარგი. მას შემდეგ რაც გადაიღე ჩვენი ქვეყანა, ფოტოები გადაუღე ყველა რეგიონს. როდის გადაწყვიტე რომ ჩამოსულიყავი და უკვე არა საფრანგეთში, არამედ მთელი შენი ცხოვრება გაგეტარებინა საქართველოში და როგორ მიიღე ეს გადაწყვეტილება? ესე უცბად არ მივიღე, ეს ეტაპობრივად მოვიდა და ჯერ ხო კი მომეწონა ეს ქვეყანა, მაგრამ თუ სამუშაო უნდა ვიპოვო და იგი ხო მე მთავარი ახლა თუ მე საქმე რო დავიწყე და ნორმალური ცხოვრება რომ მქონდა უკვე გადაწყვეტე რომ ხო შემიძლია აქ ვიცხოვრო და პრობლემა აღარ არის ძალიან საინტერესოა. ჩვენს ტელემაყურებელს მინდა ვუთხრა, რომ პირდაპირ ეთერის საშუალებით შეგიძლიათ დაგვირეკოთ 2388 და თავად დაელაპარაკოთ ოღელიოს თუ რაიმე განსაკუთრებული შეკითხვა გაქვთ, თავად დაუსვათ მას. ოღელიონ, ქართველ ხალხზე რას გვეტყვი? როგორი არის ხალხი? როგორი არის ქართველი? ბუნებით. ეს ნელია, იმიტომ რომ არ ვიცი, ეს როგორ უნდა თქვა? ჯერ კეთილი ხალხია რა. ცოტა თავიდან არ არის ესეთი ადვილი, თუმ ცოტა ესე არის რა ქართველი, სერიოზული, მაგრამ ძალიან კეთილი ხალხია და თბილი ხალხია და ამიტომ მომსვათ აქ ცხოვრება. და ხო ერთგული ხალხია და საინტერესოა როგორ მიგიღეს ქართველებმა. მე ვიცი რომ შენ ქართულ ოჯახში ცხოვრობდი ის 3 თვე და საინტერესოა ქართველების რეაქცია როგორ დახვდნენ უცხოელს. ძალიან კარგად. ძალიან კარგი მოგონებაა ეგ და ამიტომ საქართველოს საერთოდ ცნობილია ამ თემაზე რა. მაგრამ მე ძალიან კარგი მოგონება მაქვს და ისე ახლა 10 წლის მერე ახლა მაინც აქ ცხოვრობ და ისევ რა გრძნობა, ისევ როგორც ისევ იგივე გრძნობა. ოღელიონ ზარია პირდაპირ ეთერში მოусმინოთ მაყურებელს გისმენთ დილამშვიდობის. გამარჯობა.
თუ შეიძლება ხმამ ახლა ისაუბრეთ. ერთი შეკითხვა მაქვს თუ შეიძლება დაუსვა. შეიძლება თქვენ სხვანაირად მოგეჩვენოთ, მაგრამ იცით რა არის? მამა ჩემი იფროდა პარტიზანულ ორგანიზაციაში ტულუზაში. მამა ეხლა სოციალი აღარ არის, მაგრამ მეუბნებიან, რომ ორი ძმა მყავდა ტულუზაში. მე შემდეგ მამა ჩემი საქართველოში დაბრუნდა. მე ვეცადე რომ როგორმე გამეგო მიმეკვლია, მამა ჩემი გვარი არ ქონდა, მაგრამ აი ესეთი შეკითხვა, თუ შეიძლება რომ გავიგო მას რაიმე და როგორ შეიძლება თუ დამეხმარება ან როგორ თავიდან არის მოდა თქვენი შეკითხვა, მამა ფრანგია თუ ქართველია და რატომ ცხოვრობდა ტულუზაში, ეს რომ გითხრათ? ომის დროს იყო პარტიზანულ ორგანიზაციაში საფრანგეთში 3 თუ 4 წელი ცხოვრობდა, იქ მოძრაობებში იყო პარტიზანულში, გაათავისუფლა საფრანგეთის იმაში მოძრაობები რო იყო ფაშისტებისაგან განთავისუფლებაში, დიდი ხანი ცხოვრობდა ტულუზაში და 47-ში თუ 58-ში დაბრუნდა საქართველოში. მაგრამ იქ ცოლ-შვილი დარჩა ქალაქ ტულუზაში. დიახ, და ორი ძმანი არიანო, მაგრამ მამა ჩემი გვარი არა აქვს და როგორ შეიძლება გავიგო მას შესახებ? მამა ცოცხალი არის? არა, გარდაიცვალა. მამა არ არის ცოცხალი და თქვენ გსურთ რომ თქვენი ნახევარ-ძმების შესახებ შეიტყოთ ინფორმაცია. დიახ. ტულუზაში. კარგი, დიდი მადლობა ზარისთვის. ოღელიონ, თუ გაქვს ამასთან დაკავშირებით რაიმე კომენტარი, როგორ შეიძლება რომ გაიგოს, მიხვდი მაყურებელი ესე იგი ხმარის მოდა კარგად. აღნიშნული ქალბატონის მამა ცხოვრობდა ტულუზაში, სადაც შეირთო იქ ადგილზე ცოლი და ყავდა ორი შვილი. შემდგომ მამა ჩამოვიდა, დაბრუნდა საქართველოში, ამჟამად არ არის ცოცხალი, მაგრამ ამ ქალბატონს ყავს ნახევარ-ძმები ტულუზაში. და არ აქვს ინფორმაცია, როგორ შეიძლება რომ გაიგოს, თუ გაქვს რაიმე იდეა ამის შესახებ. გვარი არ აქვს ამ ბიჭებს მამის. გვარი არის ის არა, იმ ბიჭებს ნახევარ-ძმებს მამის გვარი არ აქვს. როგორ შეიძლება ტულუზაში რომ ამის შესახებ მოვიძიოთ? ბიჭები, რომლებსაც ყავდათ ქართველი მამა და ეხლა გარდაიცვალა მამა, აღარ არის. აქ საქართველოსთან ცოტა ძნელი პროცესია, ესეც საფრანგეთში შეიძლება გავიგოთ იმაში. გაქვს რაიმე კონტაქტები ტულუზაში ან მეგობარი? ტულუზაში არა, იმიტომ სულ სხვა რაიონიდან, მაგრამ გავარკვევ რა როგორ შეიძლება. ან მეგობრები თუ ყავს ან ნაცნობები? ეხლა მოვიფიქრებ და გავარკვევ. მოიფიქრე, კარგით, ქალბატონო, დიდი მადლობა შეკითხვისთვის. ოღელიონი ეცდება რომ რამენაირად დაამყაროს ტულუზაში კომუნიკაცია ადგილობრივ მოსახლეობასთან და შეეკითხოს იქნებ და მოხერხდეს აი ამ თქვენი ნახევარ-ძმების იდენტიფიცირება და გარკვევა თუ ვინ არიან და სად არიან. დიდი მადლობა ზარისთვის. საინტერესო ისტორია იყო, ოღელიონ. ეხლა მე მინდა გითხრა, გადავიდე იმ საკითხზე, რომ შენ ხარ ჩვენი ქართველების სიძე. და როგორც ჩემთვის ცნობილია, შენს ქორწილში ქართული სამოსით ჩოხით იყავი, ასევე იცეკვე ქართული ცეკვა. რას ფიქრობ, ძნელია ქართველების სიძობა? სიძობა? არ ვიცი, ეხლა თვითონ ცხოვრება, ეხლა წესით, მე 10 წელი ცხოვრობი მარტო, მაგალითად, ეხლა საფრანგეთში, იგი სულ სხვანაირად ცხოვრობდი და ეხლა ცხოვრობ როგორც 90% ხალხი საქართველოში, ესე იგი ერთად, ესე იგი ერთ სახლში არის სამი თაობა. თუ ეს არის ყველაზე ძნელი, იმიტომ რომ სულ სხვანაირი ცხოვრებაა და ეხლა როგორც სიძე არ ეგრეა რა. როგორ შეეგუე, აი, რამდენად რთული იყო? მოგწონს. ისე რთულია, ეხლა ისე, იმიტომ არ არის ეხლა ერთ დღეში არ კეთება, ეხლა ის შევწორო და всё უკვე შევეცვიე და ყოველ დღე ჩალენჯია რა, ესეთი ცხოვრების ჩალენჯია, მაგრამ ნელა უკვე ხო შევეცვიე უკვე და რაც თავარია მოგწონს დაიმკვიდრე საქართველოში თავი და მიყვები ქართულ წესებს, ტრადიციებს და კულტურას. და მე მეამაყება რომ ეხლა ქართულად გელაპარაკები. ოღელიონ, სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით რომ მოგვიყვე, რას გეგმავ ახლო მომავალში? მე ეხლა უფრო ბიზნესი არის ეხლა უკვე ლაპარაკი და იმედია რომ რაც ეხლა პროექტი რაც მაქვს წარმატებები იქნება და რომ იმუშავებს კარგად.
და ჩემ ოჯახისთვის რა რო ყველაფერი კარგად ყავს ორი ულამაზესი გოგონა. ხავს ხო ორი პატარა და ეგ არის რა თავარი რა რო ყველა ძალიან საინტერესოა. და რომ შევაჯამოთ შენთან ინტერვიუ, რას უსურვებ უცხოეთში მცხოვრებ ადამიანებს, რომლებსაც სურთ საქართველოს აღმოჩენა? როგორ უნდა აღმოაჩინო საქართველო, ისე როგორც თქვათ შენ აღმოაჩინე? უცხოელებს. ვისაც სურთ და უნდათ რომ საქართველო აღმოაჩინონ. ჯერ ენა უნდა ისწავლოს. ჯერ მე ცოტა ზარმაცი ვიყავი, ამიტომ ცოტა დიდი ხანი დამჭირდა, მაგრამ ჯერ ენა უნდა ისწავლოს აუცილებლად და ესე არ ვიცი რო გაიგოს კარგად რა არის საქართველო, ჯერ თვალი უნდა გააღოს ესე და უნდა ქართულად დაელაპარაკოს ქართველებს. ხო, რო გაიგოს რა არის საქართველო, ვინ არიან ქართველები, როგორ ფიქრობენ და ეგრე უნდა იყოს რა, იმიტომ რომ ქართული ენა ეს არის საქართველოს სული რა. დიდი მადლობა ოღელიონ ჟიღოს, ჩვენი ფრანგი ბიჭი, რომელიც საქართველოში უკვე წარმატებით მოღვაწეობს, შექმნა ქართული ოჯახი და ქართულად საუბრობს. ჩვენ ძვირფას ტელემაყურებლებს და რადიო მსმენელებს ჩვენ წინასწარ მოვუმზადეთ რეპორტაჟი ჩვენმა რეპორტიორმა ვახტანგ კალანდაძემ, რომელიც ასახავს ასევე ფრანგი გოგონას ისტორიას, რომელიც 10 წელია საქართველოში ცხოვრობს. რამოდენიმე წუთით გემშვიდობებით და დატკბით აღნიშნული რეპორტაჟით. შეხედვით პატარა და უდრო კაფე მალავს ფრანგი ქალბატონის არაჩვეულებრივ ისტორიას, რომელმაც 10 წლის წინ აღმოაჩინა საქართველო და ის საკუთარ სამშობლოდ აქცია. მე მინდა ეს ქალბატონი უფრო ახლოს გაგაცნოთ. მე მინდა მოვუყვე მაყურებელს შენს შესახებ რამე. კი ბატონო. მე დავიწყო ხო? კი ბატონო. რამე ჩემს შესახებ. მე ვარ ფრანგი, ჩამოვედი საქართველოში 10 წლის წინ. თავიდან 1 წლისთვის ვიყავი ჩამოსული და ესე აღმოჩნდა, რომ ისე მომეწონა ქვეყანა და ძალიან თბილი ურთიერთობები დავამყარებ ხალხთან და დავიწყე ხალხური სიმღერის მღერა და ასე შემდეგ და ამ ყველაფერმა მომიყვანა აქამდე, რომ უკვე 10 წელია აქ ვარ. ანუ იმის მერე რაც ჩამოვედი, ფაქტურად აღარ წარსულ ვარ. როდის გადაწყვიტე, რომ საქართველო იყო ის ქვეყანა, რომელშიც შეძლებდი ცხოვრებას? აი რამ გადაგაწყვეტი? ეს ცოტა რთული კითხვაა, იმიტომ რომ ეს არის ყოველდღიური, ასე ვთქვათ, პროცესი. ესეთი კონკრეტული დღე არ მახსოვს, რომ მე ვფიქრა, რომ всё, ეხლა მინდა რომ ვიცხოვრო. ანუ ეხლაც არ ვიცი რამდენი ხანი ვიქნები მართალი რომ გითხრათ. უბრალოდ 1 წლის შემდეგ, როდესაც ეს პროექტი დამთავრდა, რომელშიც მონაწილეობას ვიღებდი, მიხვდი, რომ უფრო მეტი და ღრმა მინდოდა შესულიყავი ამ კულტურის შესწავლებაში და ამიტომაც დავრჩი ჯერ ფრანგულის მასწავლებელი ვიყავი, მერე წითელვაში მუშაობდი და ასე შემდეგ, ახლა კაფე გახსენი და სულ სხვადასხვა საქმიანობა მქონდა. მაგრამ ამდენი წლის განმავლობაში მაინც ჩემთვის სიმღერა იყო ყოველთვის ერთ-ერთი პირველი, ალბათ პირველი ძირითადი მიზეზი, რატომაც აქ მინდოდა დარჩენა. ჩვენ ნახეთ, რომ არაჩვეულებრივად ვერი ხართ.
და მღერი ხართ არაჩვეულები გოგონებთან ერთად. ეს არის ანსამბლი, რომელიც იღებს მონაწილეობას სხვადასხვა ფესტივალებში სავარაუდოდ. სად მონაწილეობთ, როგორ ახერხებთ ამ ყველაფერს, თუ შეგიძლიათ რომ მოგყვეთ შესმაყურებელს? მე საკმაოდ ახალი წევრი ვარ ამ ანსამბლში, სულ რამდენიმე თვეა, რაც შეგვერთდი ანსამბლი Yalons და უკვე მოვასწარი რამდენიმე ფესტივალზე გამოსვლა. ერთი იყო ბათუმის, რომელიც გარაყანიძის სახელობის ფესტივალია, რომელიც ყოველწლიურად ტარდება. თვითონ ანსამბლი Yaloni 2009 წელს ჩამოყალიბდა და გალობელ მომღერალთა ანსამბლია და საკმაოდ აქტიურად ვიღებთ ყველა ფესტივალებსა თუ ღონისძიებებზე მონაწილეობას და ბოლო დროს ფოლკლორის ეროვნული ფესტივალი ტარდება, ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრი ატარებს, რომელიც საქართველოს მასშტაბით იმართება და ერთ-ერთი ბოლო ღონისძიება ეს იყო და სხვადასხვა კონცერტებში საქველმოქმედოში თუ და კიდე იგეგმება ასევე საზღვარგარეთ გასვლა, ეხლა გვაქვს მაგით ტურნეებზე. ტურნეზე. ეხლა ძალიან ახალი ფაქტი არის კულტურის სამინისტრომ დაგვიფინანსა პროექტი, რომელიც გულისხმობს, რომ ეს კი საქართველოს მასშტაბით 10 რეგიონი შევარჩიეთ და გვექნება ანუ ყოველთვიურად გასვლები და სხვადასხვა კონცერტები ამ სხვადასხვა ქალაქებში და ადგილობრივ ანსამბლებთან ერთად შევასრულებთ სხვადასხვა ანუ თქვენთვის სიმღერა არ არის უბრალოდ ჰობი. ქართული სიმღერა იქცა თქვენს ერთგვარ პროფესიად. დიახ, შეიძლება ასე ითქვას. მე ისედაც მუსიკალური განათლება მაქვს, კონსერვატორია დავამთავრე საფრანგეთში, მთელი ბავშვობა ვიოლინოზე ვუკრავდი, მე სხვადასხვა გუნდში ვიმღეროდი და მე დამაინტერესა ბაკალავრის სტუდენტი რომ ვიყავი პარიზში, ეთნომუსიკოლოგიაზე ვსწავლობდი და შესაბამისად ყველანაირი სხვადასხვა ქვეყნის ტრადიციული მუსიკის მოსმენა ყოველთვის მიყვარდა, მაგათი ანალიზება და მაგათი შესრულება. აღსანიშნავია, არ შეიძლება რომ არ აღნიშნო, გურული კრიმანჭული ყოველთვის ცნობილია, რამდენად რთულია მამაკაცებს უჭერდა სპეციფიური ყელი და ეს ხმა და ზოე ფანტასტიკურად ასრულებს გურულ კრიმანჭულს. ჩვენს ხსნელი ამის შესახებ. მაინტერესებს საქართველოს რეგიონებში ზოგადად თუ მოგზაურობ და თუ არის ისეთი რეგიონი, რომელიც განსაკუთრებით გიყვარს? ისე მიყვარს ყველა კუთხე, რომ ცოტა რთულია ამის თქმა, იმიტომ რომ მართლა ესეც არის ერთ-ერთი ჩემი ძირითადი, ასე ვთქვათ, ჰობი და ანუ რაც მიყვარს ამ ქვეყანაში არის რომ ძალიან ლამაზი ბუნებაა და მიყვარს მთაში სიარული და ზოგადად მოგზაურობა და ეს შეიძლება ითქვას, რომ ეს ჩემი მიზანია, რომ აბსოლუტურად ამ ქვეყნის ყოველივე პატარა კუთხე სოფელი გავიარო და ამიტომ ცოტა რთულია. თუმცა შეიძლება ითქვას, ანუ მაგალითად აჭარაში მყავს ძალიან კარგი მეგობრები სოფელ მერისში, თან ეს არის ესეთი ოჯახი, რომელიც თაობიდან თაობამდე გადაიცემება ხოლმე ტრადიციული მუსიკა, მათ აქვს ძალიან მდიდარი რეპერტუარი ძველი სიმღერების, თავიანთი რეპერტუარი აქვს და ჩემი ძალიან ახლო მეგობრები გახდნენ უკვე ძალიან დიდი ხანია რაც ვიცნობ და ჩემი მშობლებიც კი, ჩემი და, ჩემი ძმა, მთელი ჩემი ოჯახი ყავდა იქ ჩაყვანილი ამ პატარა სოფელში. ძალიან საინტერესოა. მაინტერესებს რამე სირთულები თუ გქონდა საქართველოს ცხოვრების პერიოდში, რამე ისეთი რაც ვამბობ თუ ძალიან ბევრი მოგწონს საქართველოში, რაც არ მოგწონს საქართველოში. ნუ მე არ მომწონს მაგალითად რომ კაფეებში ყველგან ეწევიან და ეს არის აგრესია, ეს პრინციპში ესეთი არაფერი ორიგინალური არ მექნება ალბათ. სიგარეტის პრობლემა ერთ-ერთი ის არის და კიდე მანქანების სიარული და ასე ვთქვათ რაც ჩვენ გვაწოხებს ყველას. ტრაფიკის სტილი. მენტალობას შორის განსხვავება არის ყორთული თქვენთვის? მენტალობა მე ისედაც ყოველთვის მიხარია დროდესაც უცხო ქვეყნის კულტურას გავიცნობ, ეს ჩემთვის არის უფრო მეტი სიმდიდრე და რაც უფრო მეტი ენა იცი, ჩემი აზრით და მეტი კულტურაში ხარ ჩახედული, მით უფრო მდიდრდები და ამიტომაც
მაინც რთული არ ყოფილა, არ ვიცი, ჩემთვის ეს რა თქმა უნდა სხვა მენტალობა არის, მაგრამ ეგ ჩემთვის საინტერესოა, რა თქმა უნდა ხა ვერ ვიტყვი რომ ყოველთვის ადვილია და ყველაფერი მარტო პლუსებით არის, მაგრამ ზოგადად მაინც მომწონს აქ ყოფნა. ქართული ენა რთული იყო? კი, იყო რთული, რა თქმა უნდა. ნუ დაახლოებით 2 წელი დამჭირდა რომ მესწავლა ნორმალურად. და ძირითადად მგონია რომ უფრო სმენით ვისწავლე, ჩემით ვისწავლე ვიდრე ვინმე კონკრეტულ მასწავლებელთან. ამ 10 წლის განმავლობაში ბევრს მოგზაურობ. დადიხარ რეგიონებში, დადიხარ სოფლებში. იყო ამ რეგიონებში ისეთი რაღაც, რაც აღმოაჩინე და თქვენთვის იყო უცხო. ეხლა ვიხსენებ ჩემს მოგზაურობას, ლაშქრობას, დიდი ლაშქრობა იყო, როდესაც მივდიოდით ტობა ვარჩხილზე, ეს არის ტბა სამეგრელოში და დაახლოებით 5 დღე დავდიოდით ფეხით. და იქ გზაზე, ნუ ბევრი თავგადასავალი იყო, რა თქმა უნდა, თან ცხენიც ყავდა და ძალიან დიდი ჯგუფი ვიყავით. და ეს რა თქმა უნდა არასდროსად ამავიწყდება, რომ ერთიან სანამ უღელტიხილზე ავიდოდით, დაგხვდა ერთი მწყემსი, რომელიც აკეთებდა თვითონ თავის ელარს, ანუ და ყველიდან ყველანაირი რძის პროდუქტები ჰქონდა და ესე იგი მთელი ზაფხული იყო იქ ასული და ასე ვთქვათ თავის ძველ, ნუ ამ შემთხვევაში მეგრულ ტრადიციას ინარჩუნებდა და მართლა მეგონა რომ სხვა დროში ვიყავი ჩასული იქ რომ ჩავედი და ეს იყო ძალიან ასე ვთქვათ დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ამ ადამიანმა. მაინტერესებს თუ გაქვს რამე სათქმელი ქართველებისთვის, რას ურჩევდით მათ, ან რა გნებავს რომ ცოტა შეცვალონ ქართველმა ენამ? ალბათ დიდი, ანუ შეიძლება დიდხანს ვილაპარაკო ამაზე, თუმცა მოკლე სიტყვით შეიძლება ითქვას, რომ კარგია რომ ქვეყანა ვითარდება და ჩემი აზრით კარგია რომ თქვათ მეტი თავისუფლება, მეტი ანუ ყველანაირი ფორმის თანასწორობა უფრო მეტი იყოს ადამიანების შორის, რომ დისკრიმინაცია აღარ იყოს და ასე შემდეგ, ეს გზა თანდათან უნდა ამ გზით ჩემი აზრით უნდა წავიდეს ეს ქვეყანაც და მაგრამ ამავე დროს არ უნდა დაკარგოს თავისი უძველესი ტრადიცია, ყველა შემთხვევაში ის პუნქტები, ასე ვთქვათ, რაც არის დასაფასებელი და რაც ნამდვილად საამაყო არის და კარგი იქნება, რომ ყველამ უფრო მეტი იცოდეს თავისი უძველესი კულტურის შესახებ. აი კულტურას შევეხეთ და ტრადიციებს. დღეს 60-მა პირველმა პირადად თქვენთვის შემირჩია ეს 60. თუ მოგწონთ ზოგადად ჩოხა და რა ემოციას იწვევს თქვენში ქართული 60? კი, რა თქმა უნდა, მით უმეტეს რომ ეს აშკარად არის ძალიან კარგად შეკერილი და ძალიან ლამაზი ჩოხა არის. მომწონს ჩოხები, თუმცა ეხლა დღევანდელი ანსამბლები მაგალითად მგონია რომ კარგია, როდესაც გამოდიან სცენაზე და მაინც ყოველთვის ერთი სტანდარტული ფორმა არ აქვს. მაგალითად იალონს გვაქვს არჩეული სხვადასხვა კაბები, ასე სხვადასხვა კუთხის, ცოტა გადაკეთებული და ჩვენ გემოვნებაზე და მგონია რომ მრავალფეროვნება ყოველთვის უკეთესია ყველასთვის, მაყურებელისთვის და ხალხისთვის, ვიდრე ყოველთვის ერთნაირი იყოს. ამ შემთხვევაში ეს ჩოხა განსხვავებულია და მაგიტომაც მომწონს. დიდი მადლობა. მადლობა სამწერ პირველს. მინდა დაგემშვიდობო, მინდა გისურვო წარმატებები, უმეტესი მადლობა რომ გაგვეცანი. დარწმუნებული ვარ, ქართული მაყურებელი მიგიღებს კარგად და მინდა ბოლო კითხვა დაგისვა, როგორც უცხოელს საქართველოში, რამდენად თბილად და კარგად მიგიღო ქართულმა ენამ? ნუ თავისთავად მე მგონია მასე პასუხი რამდენი პასუხი თვითონ კითხვაში არის, რა თქმა უნდა, სიტყვა არის და იმედი მაქვს, რომ სულ შეინარჩუნება ეს სიტყვა. მე გისურვებთ, რომ საქართველო ყოველთვის იყოს თქვენს გულში და ყოველდღე ახალი და ახალი საქართველო აღმოგეჩინოთ. დიდი მადლობა. მადლობა.
შენთან ყოფნითა იმილიც გეყარ მაისის დღესა მე შენს თვალებში შეცემოთხესა და მათი მჯრედით ვიცვით ცეცხლითა არ დაიჯერებ არ დაიჯერებ თუ ვიცადებ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში აღმოაჩინეს საქართველომ ესეთი ლამაზი რეპორტაჟი შემოგთავაზად. დიდი მადლობა ზოე პერეს და ჩვენს რეპორტიორს ვახტანგ კალანდაძეს. შეიმოსე ღირსებით, სწორედ ესე მოგვიწოდებს სამოსელი პირველი და ისინი ზრუნავენ დღეს ჩვენს ჩაცმულობაზე. ასევე ჩემი რეპორტიორის ვახტანგ კალანდაძის ულამაზეს ჩაცმულობაზე, რაც ყოველთვის მეამაყება და ხაზგასმით აღნიშნავ. შეიმოსეთ ყველა ღირსებით. გავნაგრძობთ ჩვენს გადაცემას და დავუბრუნდებით ჩვენს მეორე რესპონდენტს, ჰასან ბაირაქტარს. ძალიან საინტერესო ინფორმაცია გელიცის ჩვენ ძვირფას ტელემაყურებელს და დაგვიკავშირდით პირდაპირ ეთერის საშუალებით 2388105 შეგიძლიათ თავად გაესაუბროთ ჩვენს სტუმრებს. ჰასან, მოგესალმები, მადლობა პირველ რიგში რომ მობრძანდით ჩვენთან სტუდიაში და გადაწყვიტეთ თქვენი ისტორიის მოყოლა ფართო საზოგადოებისთვის. მოგვიყევით თქვენ შესახებ. როგორც ჩემთვის ცნობილია, თქვენ გაიზარდეთ ართვინში, თურქეთში და იზრდებოდით ქართულ ტრადიციებზე. ამის შესახებ გითხარით ბავშვობიდან, მანამ სანამ საქართველოში ჩამოვბრძანდით. საქართველოში ჩამოსვლამდე თურქეთში ქალაქი ართვინში ცხოვრობდით. და ქართველი წესებით დევბადებით, გევზარდებით. იქ პატარა საქმეებით დევწყებით, მუშაობდით, მაგრამ ისეთი მოხდა საქართველოში ჩამოსვლა საქმისთან დაკავშირებით მოხდა და ჩამოვედი, მაგრამ ის ჩამოსვლა იყო ჩემისკვი პირველი ჩამოსვლა, მაგრამ წასვლა იმისვე ვერ წავედი, იმიტომ ჩემისკვი ძალიან ძნელი არ იყო საქართველოში ცხოვრობა, იმიტომ წესებით თურქეთში ართვინში ჩვენ ქართველები რომელ წესებით და რომელ პიროვნებით ცხოვრობდით და იმ პიროვნებით ნახე ცხოვრების სითბო აქას. როგორც ენის გაჭირება არ მქონდა, ლაპარაკი, წესები, ოჯახებში ურთიერთობა, მეგობრობა, ესენი ყველაფერს ერთმანეთ ემთხოვოდა და იმ ემთხოვებით მე შემიყვარდა საქართველო, ბიზნესი, პატარა ბიზნესებით ისე დევწყებით, ბიზნესის ხელი შეიწყო და გაგრძელდა აქ ჩემი მუშაობა დარჩენა და აქამდე 23 წელია საქართველოში ვარ, როდის ჩამოვედი 1993 წელში და იმის მერე აქ ვარ 23 წელი გეარა აქ ვარ. იმიტომ ჩემისკვინ ისე ძნელი არ იყო საქართველოში ცხოვრობა, მუშაობა, მეგობრებთან იყოს, ოჯახებთან ურთიერთობა და გაგრძელდა. ჰასან, შენ ყავს ორი ძმა და ერთი და, რომელიც ჩემთვის ცნობილია, რომ ასევე ქართულად საუბრობდნენ ბავშვობიდანვე. შენს ოჯახში საუბრობდი ქართულად და აღნიშნე, რომ საქართველოში ჩამოსვლის შემდეგ არ გაგიჭირდა კომუნიკაცია ხალხთან. რას ფიქრობ, რთული არის ჩვენი ენა, ქართული? ქართული ენა რთული თურქეთში ქართველები არიან, იმათისკენ კი რთული არ არის, იმიტომ ენა ბევრი რაცხა ქართველებთან ძალიან ადვილია და თურქეთში იყოს, აქაც იყოს, აქედან წასული ქართველები ქართველად ლაპარაკობენ, იქები ქართველები ეამაყებენ ქართველი ჩამოიდაო და
რა თქმა უნდა, იქიდან ჩამოსული ქართველი თურქების აქ ჩამოდიან, ჩვენს აქევრი ქართველების ვიამაყებთ ამ ენით, ურთიერთობით და ეს სითბო აძლევს ერთმანეთთან, კავშირი აძლევს, რაც არის სიხში ტრიალობს ეს ქართველობა. და ასევე როგორც ჩემთვის ცნობილია, შენი ბაბუა ქართულ გვარს ატარებდა და შემდგომ მოხდა აი ამ გვარის შეცვლა და ასევე დედაც ქართული გვარის იყო, რაც ეს იმას ნიშნავს, რომ შენ ძირი უკვე ქართული გაქვს და მოდის სიღრმისეულად საქართველოს სიყვარული. ჰასან, აღნიშნე, რომ ართვინში ბევრი ქართველი ცხოვრობს, რომ გამოვყოთ სხვა თურქეთის ქალაქებიდან. რა სითბო ტრიალებს ართვინში, ჩვენი ქართული კულტურის კუთხით? ართვინში ქართველები ერთმანეთთან ისეთი დროები არის, ერთმანეთთან შეხვედრები აკეთებენ, ერთმანეთთან წასვლა, მოსვლა ძალიან თბილად, ძალიან გემრიელად ურთიერთობა აქვანან. მარტო კი აქ არა, დიდ ქალაქებში ქართველების ურთიერთობა თურქებთან ურთიერთობაზე მეტი რაცხა ნიშნავს, რატომ გითხრა, ქართველები ერთმანეთთან იქაც შეხვედრები აკეთებენ, წელწადში ორჯერ, სამჯერ კულტურის 7 მარტში ახლა იზმიტში ის ხდება ართვინის დამოუკიდებელი დღეში, ხალხი შეხვდებიან ბურსაში, ანკარაში. ესე ქართველები დიდ ქალაქებში ერთმანეთ ხდებიან, მაგრამ მეორე პიროვნებით ახლა თურქები ის ბევრი ვინმეები ესეთი რაცხების ტრადიცია არ აქვანა, მაგრამ ქართველებმა თურქეთში ტრადიცია არ დაკარგეს და ის ტრადიციით კიდენც დღესაც ცხოვრობენ ეს ერთი, მეორეს საქართველოს წესებზე დაინტერესებული არიან და ეს გამოიყენონ უნდან იქა და ეს ყაირაცხაა მომავალისკენ ეს იქნება მაინც. ჰასან, ტრადიციებზე საუბრისას მინდა აღვნიშნო წინადადება, რომელიც შენ მომაწოდე, ახალი წელი მოვიდა, გამოიხედეთ კარში. თუ არ გამოიხედავთ, გავივლით იქითა კარში. გითხარით აი ამ წინადადების შესახებ. რა ტრადიცია არის ეს, რომელიც ბავშვობიდან ძალიან გიყვარდათ თქვენ? ძალიან ბავშვობა გემიხსენდა ახლა, ისეთი რაცხა მითხარით, ეს ჩვენ ბავშვობაში ახალ წლებში სულ იყო დიდი ზამთარი სოფლებში. რაიონებში და იმ დიდი ზამთარში, თოვლებში, ზამთარში ევღებდით ქვაბი რაცხა, ძველ ახალ წელში იმღერებდით. წავდოდით კარში, დაგავკუნავდით და უთხრამდით, ჩამეიხედევით კარში, აშან თუ არ შემეიხედავთ, გევიართ იქითა კარში. ასეთი სიტყვები, ის ბავშვობის სიტყვები ახლა მახსენდება და გულის მიხარია, ახლა ბავშვობაში რა ხდებოდა და დღეს რა არის. ის წესები ახლა დღეს არის თუ არ არის მითხრათ, სიმართლე გითხრათ, დღეს ის წესები არც საქართველოში არის და არც თურქეთში. არ არის დღეს. დიახ, და რომ მოგვიყვეთ, თქვენი ბებია როგორ ჭადს აკეთებდა ართვინში, თურქეთში? ჭადები ახლა კეცზე აკეთებდნენ სოფელში და იმ კეცზე ჭადი გააკეთებიხან ის ხაჩის ის გააკეთებდა ასე და ის რა იყო არ ვიცოდი. მაგრამ ახლა აქ ჩამოვედი, აქ ის ცხოვრობა დევწე გაგზელდა ეჩვენა, იმ ცხოვრობიდან გამომდინარე ფიქრობდი ახლა ეს მართლა ის ყოფილა მეთქი ხაჩი, ეს ჯვარი, ხო, და დაინტერესებული რაცხა იყო და ეს ახლა იმ პერიოდში ჩვენ ბავშვები ვიყავით, არ ვიცოდით და ვერც ვუკითხებდით. და ვერ ხვდებოდი ბებია, რატო გამოსახავდა ჯვარს ჭადზე? შეიძლება ისიც არ იცოდა და ის წესი, რა წესი ისწავლა, ისიც აგზელებდა. ისიც არ ვიცი. ძალიან საინტერესოა თქვენი ბავშვობის მოგონებების გახსენება, რომელიც თურქეთში ხდებოდა ქალაქ ართვინში, თუმცა ქართულ ტრადიციებს ეყრდნობოდა ეს ყველაფერი. ჰასან, გადმოვინაცვლოთ დღევანდელ საქართველოში და გვესაუბრეთ რა გამოწვევები აქვს საქართველოს, რა პრობლემატური მიმართულებები გვაქვს და რადგან აღმოაჩინეს საქართველოს ჩვენ ტურიზმის ინდუსტრიაზე ვსაუბრობთ, ტურიზმში რას ხედავთ დღეს რომ უნდა გამოასწოროს საქართველო? ტურიზმი პირველ რიგში უნდა გაიფართოვოს, გადიდეს, ამისკენ პირველ რიგში უნდა გზების სასწრაფოდ გასაკეთებელია საქართველოში. იმიტომ ერთხრიანი გზებით
ბათუმამდე თურქები ჩამოდიან, მაგრამ თიფლისში ჩამოსვლა ეზარებიან იმ გზებიდან დაკავშირებით. ფიფნავის რეისები ხანდახან არის დარეგულირებული არ არის. ასეთი რაცხეები თიფლისის კი ბევრი რაცხა ის მინუსია. თიფლისში ტურიზმის გაფართოებისკენ თურქეთის მხრიდან რეისები, ფიფნავის რეისების იყოსნათ ეს გზების სასწრაფოდ გასაკეთებელია ეს ერთი და მეორე აქ ჩამოიდნენ მაინც აქას ამ ტურიზმის ყურადღებისკენ დასარეგულირებული ბევრი რაცხეები არის. ახლა სასტუმროებიდან დაწყებული და იმ ხალხს როგორ მოიქციონა აქა ოფიციენტები, რესტორნებში, სერვისი, ესეთი რაცხეები კი ლელელა გაეფართავდა ახლა ვუყურებ ახლა ამ პერიოდში ეს საქმეში წინ მიდის საქართველო, მაგრამ ბათუმი თიფლისის ფიფნავის რეისების გაჩერება ფულის სკოლისკენ თუ ბიზნესის სკოლისკენ თუ რისი არ ვიცი, მაგრამ ეს არ შეიძლება. ეს გზები წლებია აკეთებენ, მაგრამ ვერ ამთავრებენ და ეს სასწრაფოდ გასაკეთებელი რაცხეა საქართველოს ეკონომიას საჭიროა. დიდი მადლობა. ჰასან, რას ეტყვით ჩვენს ტელემაყურებელს და ასევე ართვინში მცხოვრებს სხვა ქართველებს? ჩვენი გადაცემა ხელმისაწვდომია საქართველოს ფარგლებს გარეთაც უყურებენ და რას ეტყვით ქართველებს, რომლებიც ართვინში ცხოვრობენ? აქეული ქართველებისკენ ართვინში იქეული ქართველები როგორც ცხოვრობენ, აქას ერთნაირი ცხოვრობა არის, ისე დიდი განსხვავება არ არის. სოფლებში ვაფშე არ არის და ქალაქებში ახლა ართვინის ქალაქი და თიფლისი დიდი განსხვავებები არის, მაგრამ საქართველოში მეტი ცხოვრობაში ტრადიციებში და კულტურაში არაფერი არ არის. ცხოვრობა ერთნაირი არის და გრძელდება. ეს იმიტომ ახლა ქართველები აქ ჩამოდიან, ბევრი რაცხაზე ამაყობენ, ნახულობენ ასე ლამაზი ქალაქი, ასე ბრუნებიანი ქალაქი ნახულობენ, უხარიან. რა თქმა უნდა, ჩვენს მიხარიან, და თურქეთიდან ჩამოსული მარტო ქართველებზე კი არა, ბიზნესის მხრიდან ჩამოსული ბევრი ხალხი ჩამოდიან, მიდიან, ვიცნობთ და პატიჟებთ იქ-აქ. ამ პერიოდში ნახულობენ თიფლისი მაგარი ქალაქიაო და უხარიან და ჩამოსვლა კიდენ უნდანა და ამ პერიოდის ხელი აწყობას უნდა, იმიტომ გიზახით ისე ბათუმის ფიფნავის რეისები იყოს, ესეთი რაცხეები ბევრი რაცხა ნიშნავს. ძალიან დიდი მადლობა ჰასან, ჩემთვის საამაყო იყო ის, რომ მე დღეს ორივე რესპონდენტს ქართულად ვესაუბრე. ოღელიონ ჟიღუ, ფრანგი, რომელიც უკვე 11 წელია საქართველოში ცხოვრობს, ჰასან ბაირაქტარი 23 წელია საქართველოში ცხოვრობს, თუმცა არის ართვინიდან და ქართულ ტრადიციებზე გაზრდილი და ასევე რეპორტაჟით ჩაგვერთო ზოე პერე, რომელმაც გვიმღერა ქართულად არაჩვეულებრივი სიმღერა და ასევე გვესაუბრა ქართულად. ერთი კვირით ჩვენ გემშვიდობებით, თუმცა ვიდეოს გიტოვებთ, რომელიც ისრაელში არის გადაღებული და ებრაული ჯგუფი Malfuf Collective ასრულებს სიმღერა განდაგანას, სადაც ერთი ინსტრუმენტი ძალიან ნაცნობი არის თქვენთვის, დოლი, რომელსაც ნახავთ და ვფიქრობ საინტერესოა ის, როდესაც სხვა ქვეყნის ერები ჩვენს ტრადიციულ სიმღერებს მღერიან და მით უმეტეს ჩვენს დოლს, ინსტრუმენტს ესე ვთქვათ, ურევენ თავიანთ საერთაშორისო საკრავებში. რა თქმა უნდა, ქართული ძირი უნდა შენარჩუნდეს და ამის ნათელი მაგალითია ის, რომ ჩვენ უცხოელები დღეს ქართულად გვესაუბრნენ და გვიმღერეს ქართულად. დატკბით ერთი კვირით გემშვიდობებით და შაბათს კვლავ შეგხვდებათ აღმოაჩინე საქართველო. ეგერზე დაწყარო მოდის ნარინჯის ფერი გადმოდის გოგო მეტად ლამაზი ხარ მთავარი სულია მოდის გოგო კისა აქ ჩამოდი წყლის პირსა წყალი მასვე გოგითა და გამაძენი კოცნითა დანანი ნაინი ნაჰო დანანი ნაინი ნაჰო დანი ნაინი ნაჰო დანი ნაინი ნაჰო
გადავცვალები აში ნენევრაკაი გოგოები ხარ ჩეგეფურჩქნეთ ხეაში ეხმაშია გედებ ხედე ქათამი მოკაკანებს გოგო შენ მომდეგი ნახავ გულში დამაკანეკალებს თეთრი კალი გულკანარა კოხტა ნაზით სუკანა ნეტაი მიცითაბი მომცა დიდი სიპრილის უკანა კარნანი ნაინინა ჰო ნანი ნანი ნაინინა ჰო ნანი ნაინინა ჰო ნანი ნანი ნაინინა ჰო ეგერზე დანწყარო მოდის ნარინჯის ფერი გადმოდის გოგო მეტად ლამაზი ხარ მთავარი სულია მოდის ეკვადორას გედებ ხედე ხიდი იყო ჩაბეხილი ახალგაზრდებს რანდა უთხრა ნებერებია და ატეხილი ნანი ნაინინა ჰო ნანი ნანი ნაინინა ჰო ნანი ნაინინა ჰო ნანი ნანი ნაინინა ჰო ბათუმში ჩამოყლა დუნდი კარტოფილებს ხიდდი განა დემესიან ჯიბგირები გამახსენდა პაპაი ხამა დაფკარი და გამოვკარი და უარე განა განა გარდანი ნაინინა ჰო ნანი ნანი ნაინინა ჰო ნანი ნაინინა ჰო ნანი ნანი ნაინინა ჰო Arvin gaguigos Chumat Chumat Arvin gaguigos Hey daraninina hey daraninina hey daraninina hey daraninina MSN jibgirabi gamahsenda papai khama dafari da gamov kari